ქართულ სასურსათო კალათაში პროდუქტების დღიური ნორმა ნატოს, გაეროსა და სხვა საერთაშორისო სტანდარტებს არ შეესაბამება. საგანგაშო ინფორმაციას ქართველი ექსპერტები აქვეყნებენ. მათი თქმით, საქართველოში უმეტესად ნახშირწყლებს მოიხმარენ, სწორედ ამიტომ ქვეყანაში ცილოვანი შიმშილის საშიშროება დგას. Gaero standartebis mekhadvit sashualo asakis shromis unarianma mamakatsma dghashi 2500 kaloriya unda miigos. Sakartveloshi ki es ritsqi 2300 kalorias araghenetba. Arasamtorbo organizatsia jamtelis samqaros ekspert Sura Putkaradzis tkmit finansuri mdgomareobis gamo sakartvelos mosakhleobis umetesi natseli tsilebis miqebas verakhenkhebs da dziritadat nakhshirtsqlebit ikvebeba. ეს გადანაწილდება, იმიტო ხდება, რომ ის ცილები, რომელიც შეიცავს და კალორიები, რომელიც შეიცავს ცხოველური პროდუქტი, არ შეიცავს მცენარეულს და ამიტომ არის აუცილებელი მიღება ყველა ამ პროდუქტების დაბალანსებულად და რომ ადამიანის ორგანიზმი სრულფასოვანი გახდეს. Sura Putkaradzis tkmit sheosabamoba sakartvelos samomkhmarablo kalatashi gansazghruli produktebis dghiur normebsa da saertashoriso daghiarebul normebs shorisats. Jandatsvis komitetis tamchdomare ki atskhadebs rom samomkhmarablo minimumi da shesabamisat produktebis dghiuri norma qvela sakhamtsiposhi individualurat dgeba. მე ვფიქრობ, რომ ეს სხვადასხვა კონცენსუსის გამო გაჟღერებული, რომ საჭიროა გადაიხედოს ზოგიერთი შემადგენელი კომპონენტის ოფნარყოფნის და ასევე მათი რაოდენობის საკითხი. მოსახლეობის ნაწილი ფიქრობს, რომ საქართველოში დადგენილი ნორმები ადამიანის არსებობისთვის მინიმალურია. მგონი ცოტა. საერთოდ დაბალანსებული ყובה და ჯანმრთელი ყובה ყველაზე ნორმალურია და რა ვიცი, მე ესე ვფიქრობ და ეს ყובה არ არის ჩვენ ქვეყანაში. ცოტა კი არა, მიზერული, ეს არის სასაცილო დარდება ადამიანის. Sura Putkaradze პროდუქტის მიღების დღიური ნორმების ცვლილებას აუცილებლობად მიიჩნევს. მისივე თქმით, ასევე შესამუშავებელია კვების რაციონი სკოლებსა და საბავშვო ბაღებშიც, რომელიც დღეს საქართველოში არსებული სტანდარტების მიხედვით არის დადგენილი.